ჩორჩანეს საქმე, რომელიც არის დღეს ჩემი აზრით ერთ-ერთი ყველაზე უფრო აქტუალური საკითხი, ამასთან დაკავშირებით უნდა ვისაუბროთ და უნდა ვისაუბროთ იმაზე, რეალურად ეს იყო რისკების სწორი გათვლა, რაც აღმოჩნდა საბოლოო ჯამში მართლზომიერი რისკი, თუ ეს იყო საოკუპაციო რეჟიმის კიდევ ერთი, ასე ვთქვათ, ბლეფი, მცდელობა ჩვენი პროვოცირების, რამაც რეალურად მათ რუსეთის დახმარებით კვლავ მოუტანა სარგებელი. მოგესალმებით მეგობრებო და პირველ რიგში მინდა გავაკეთო ესეთი შესავალისავით, რომ მე არ მიმაჩნია არანაირად სწორად ჩორჩანას საქმის საჯარო განხილვების წარმოება. ეს აუცილებლად უნდა ვთქვა, თუ თქვენ ამასთან დაკავშირებით განსხვავებული აზრი გაქვთ, შეგიძლიათ დააფიქსიროთ და ამასთან დაკავშირებით ვისაუბროთ. უბრალოდ მე არ მიმაჩნია არც აგვისტოს ომის საკითხის და არც ჩორჩანას საქმის წარმოება საჯაროდ მართებულად ერთი კონკრეტული მიზეზის გამო, იმიტომ რომ მე არ მისმის ამას რა დანიშნულება აქვს. გასაგებია ამას შესაძლოა ქონდეს პრევენციული მიზანი. მათ რეალურად უნდა შეამციროს ის რისკი, რომ მომავალი თაობის პოლიტიკოსები აი ამ შესაბამებს გაიმეორებენ, რასაც ქვია საფრთხე ჩვენ ტერიტორიული მთლიანობასთან დაკავშირებით, მაგრამ ამ ყველაფრის გაკეთება სრულიად შესაძლებელია დახურულ კარს მიღმა. გრიფით საიდუმლო ამბავი დღეს მაინც არავის არ უყურს, მართალია უნდა იყოს გამჭვირვალობა, თუმცა მნიშვნელოვანია სახელმწიფო საიდუმლოებების რაღაც დონეზე საიდუმლო დარჩენა, თან მით უმეტეს სულ რაღაც რამოდენიმე წელია აქედან გასული. ამიტომ მერც კომისიის სხვა საქმიანობის საჯარო განხილვებს არ ვეწინააღმდეგები, იმიტომ რომ ქართველ ხალხს აქვს უფლება იცოდეს რეალურად რა ხდება, მაგრამ არა ამ საკითხებთან მიმართებაში არის რაღაცები, რაც უბრალოდ უნდა დარჩეს დახურულ კარს მიღმა. დავიწყოთ საუბარი იმაზე, რაც აღქმულია მეტნაკლებად ობიექტურ მოცემულობად, რაზეც არც ერთი მხარე არ დაობს. 2018 წლის ბოლოს ჩნდება ჩვენს კონტროლირებად ტერიტორიაზე, მოკლედ სწორედ რომ აღვიქვათ მდგომარეობა, დღეს საქართველოში გვაქვს ორი ოკუპირებული ტერიტორიები, აფხაზეთის კუთხეში და ცხინვალის რეგიონში, რომელზეც ცენტრალური მთავრობის კონტროლი ვერ ხორციელდება, იმიტომ რომ ეს არის ორი ოკუპირებული ტერიტორია, სადაც ძირითადად ხვდებით აფხაზეთის კუთხეში აფსუა სეპარატისტებს და რუსეთის სამხედრო ძალებს, ხოლო ცხინვალის რეგიონში ოს სეპარატისტებს და ასევე რუსეთის საოკუპაციო ჯარებს, სადაც დარჩენილია საქართველოს მოსახლეობის რაღაც გარკვეული ნაწილი. საუბარია 2000 ჰექტარ ტყეზე, რომელიც საოკუპაციო ხაზთან გადის. ეს არის სოფელი ჩორჩანის მიმდებარე ტერიტორია, რომელიც საოკუპაციო ხაზს მიღმა უკავშირდება სოფელ წნელის, რომელიც არის ასევე ჩვენი ტერიტორია, რასაკვირველია, ჩვენ როკის გვირაბამდე და იმის იქითაც ეს უნდა ვახორციელებდეთ, ჩვენი ცენტრალური ხელისუფლება უნდა ახორციელებდეს კონტროლს, უბრალოდ ეს ტერიტორიები, რადგან დროებით არის ოკუპირებული, აქ ვერ ხერხდება კონტროლი. მაგრამ საოკუპაციო ხაზს მიღმა დაფიქსირდა ასეთი შემთხვევა, რომ აი ამ გაუვალ ტყეებში დაიწყეს ოსმა სეპარატისტებმა გადმოსვლა 2018 წლის ბოლოს და ეგრეთ წოდებული დემარკაციის ნიშნების გაკეთება. ხეებს ნიშნავდნენ წითლად, ჩნდებოდა რაღაც გარკვეული ტრაფარეტების შექმნის მცდელობები. ამასთან დაკავშირებით ზუსტად ამ პერიოდში მიმდინარეობდა ეგრეთ წოდებული საპრეზიდენტო არჩევნები. ხო და მოვუკიდებლები არიან ოსები ხო და ჩვენს კუთხეში ცხინვალის რეგიონში და მიმდინარეობდა ბიბილოვის ეგრეთ წოდებული არჩევნები, რომლის ერთ-ერთი მთავარი მიზანი იყო, რომ უნდა დაებრუნებინათ ბრჭყალებში, ან ჩვენც უნდა წაერთმიათ კიდევ რაღაც გარკვეული მიწები, რომელიც დაახლოებით 250 კვადრატულ კილომეტრს მოიცავს, უფრო მეტად საქართველოს აღმოსავლეთით, ანუ როდესაც უკვე გადმოდივართ უფრო მეტად სტეფანწმინდის ტერიტორიაზე, დუშეთის მხარეს, ან მთლიანად რუსოს ხეობიდან რომ დაიწყებდნენ, კიდევ 250 კილომეტრით უნდა გადმოეწიათ საოკუპაციო ხაზი და ეს იყო ბიბილოვის ერთ-ერთი მთავარი დაპირება. გარდა ამისა, ამასთან დაკავშირებით იღებდნენ სიუჟეტებს, მოიწვიეს რაღაცა მცდარი ყალბი კომისია, რომელმაც შექმნა 1922 წლის ყალბი საოლქო რუკა, ამას მიემატა ყალბი კვლევები, რომელიც ეს ყალბს აბრძოლს უქმნიდა მათ კიდევ უფრო გაფართოებას ამ საოკუპაციო რეჟიმის საზღვრებისას. მე ძალიან ხშირად ვსაუბრობ ხოლმე ისტორიის გაყალბების მცდელობაზე, როდესაც რეალურად გვიყალბებენ ჩვენი მეზობლები ჩვენს ისტორიას და ამას მეორე მკვლევარი სერიოზულად არ უდგება და მე დარწმუნებული ვარ, ვინც მე ხშირად მიყურებს ხოლმე, მართლაც შესაძლოა გავუჩნდეთ ეს აზრი, რომ აი რა საჭიროა ეხლა მაგალითად აზერბაიჯანელი
ცრუ მკვლევარი თუ რაღაცა არასერიოზულ ისტორიას დაწერს, ან მაგალითად ეხა არასერიოზული გაუნათლებელი სეპარატისტული ჯგუფი დაჯდება გაუნათლებელ და სეპარატისტ პოლიტიკოსებთან ერთად და რაღაც ისტორიას შეთითხნის. ანუ რეალურად ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ მათი ეს ნარატივიც გავანეიტრალოთ. როგორც ვთქვით, გვედავებიან სამხრეთიდან, გვედავებიან ჩვენი მეზობლები, თურქები, სომხები და აზერბაიჯანელები, რომ ანუ რეალურად ჩვენ ჩამოვიდეთ ჩრდილოეთიდან, ხოლო ჩვენ ჩრდილოეთ კუთხეში გვედავებიან, რომ მოკლედ საერთოდ გამოდის, რომ საქართველოს არც უარსებია, არასდროს ამით რომ დაუჯეროთ, რომ ჩვენ ჩრდილოეთ კუთხეებში გვედავებიან, რომ რეალურად ჩვენ პირიქით სამხრეთიდან ამოვედით. მოკლედ ასეთი ცრუ ისტორიების შექმნეს და მათ გადაწყვეტეს, რომ უნდა გადმოეწიათ კიდევ უფრო აქეთ საოკუპაციო საზღვარი. გარდა ამისა, მე მაგალითად აი ამ გატაცებებზე მე თალკე ვიდეოს მოვამზადებ, უბრალოდ რაც რეალურად ფიქსირდება ჩორჩენას ტყის მიმდებარე ტერიტორიაზე, ეს არის უკვე აი დროის ხაზით რომ კარგად აღვიქვათ 2018 წლის ბოლოს დეკემბერში ჩნდება დემარკაციის ნიშნები ჩორჩენას ტყეებში. ხოლო 2019 წლის უკვე 5 იანვარს ჩვენს მონადირეს აჩერებენ, ახდენენ მის განიარაღებას და ეუბნებიან, რომ შენიანები საერთოდ აქ აღარ დავინახოთ. რაც არის აი წარმოიდგინეთ, ანუ არა მხოლოდ ის, რომ ჩვენს ოკუპირებულ ტერიტორიებზე არ უშვებენ ქართველებს და არ აძლევენ რესურსების სარგებლობის საშუალებას და უფლებას. ანუ აქეთ ქვემოთაც კი საოკუპაციო სახაზის ქვემოთაც, სადაც უშუალოდ ხორციელდება, დე-ფაქტოდ ხორციელდება ეფექტური კონტროლი საქართველოს ცენტრალური ხელისუფლების მიერ, იქ ჩვენს მონადირეებს ანეიტრალებენ, ართმევენ იარაღს და ეუბნებიან, რომ აქ აღარ დაგინახოთ. ამასთან დაკავშირებით მოხდა ასეთი რამ, რომ გამოიწვია ამ ყველაფერმა გარკვეული პანიკის შექმნა მაშინდელ საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროში და გიორგი გახარიამ მიიღო გადაწყვეტილება, რომ იქ უნდა აეშენებინათ საგუშაგო. აქვე არ დაგვაუწყდეს, რომ ზოგადად ძალიან რთულია გაუვალ ტყეში და ეს საქმე არის სასწრაფოდ მისახედი, რომ არ გვადარდებს ის, რომ რა ხდება ჩვენს განაპირა რეგიონებში და ჩვენს ყველაზე სენსიტიურ და ყველაზე ისეთ მტკივნეულ რეგიონებში, სადაც რეალურად ხალხის შევიწროება ხდება და მარტო თბილისის პრობლემებზე რომ ფოკუსირდებით ყველა. აი აქ უკვე ძალიან დიდი პრობლემაა, იმიტომ რომ რეალურად ამ ხალხს ავიწროვებენ, ვინც არის ამ ეგრეთ წოდებული საოკუპაციო ხაზის მიმდებარე ტერიტორიებზე, ვინც ცხოვრობს ეგ, ანუ თითქოს ეს პრობლემები მეორე ხარისხოვანად ისახება, რომ გავაგზავნოთ ამაზე საუბარი. გიორგი გახარიამ გადაწყვეტა, რომ გაიყვანა გზები, იმიტომ რომ ამ ტყეების მიდამოებში უჭირდა ჩვენს გდდ-ს თანამშრომლებს განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის წარმომადგენლებს, რომლებსაც შინაგან საქმეთა სამინისტროს დაქვემდებარებაში ემყოფებიან ეს დანაყოფები, იქ პატრულირება და შესაბამისად რისკები იზრდებოდა ერთია, რომ ჩვენი მოსახლეობის უსაფრთხოების, რომლებიც ამ ტყეებით სარგებლობდნენ, იქიდან გამოქონდა ჩეშა, სოკოები და ასე შემდეგ, ანუ ამ რესურსებს ამ დინერის გადაღმა იყენებდნენ და მეორე, უშუალოდ სოციალური ოკუპაციის უფრო მასშტაბური გაზრდა იგეგმებოდა, ну აი ეს მოცემულობა იყო 2019 წლის უკვე დასაწყისში, იანვარში, თებერვალში, მარტში და ამის შემდეგ გიორგი გახარია იქ იწყებს საგუშაგოს აშენებას, როგორც მოგვიანებით ირკვევა სუსი ამის კატეგორიული წინააღმდეგია, მაგრამ გიორგი გახარია იღებს ამ გადაწყვეტილებას. აი ეს არის ის მოცემულობა, რასაც ორივე მხარე თან ხდება. ახლა რაზე ვერ თან ხდება ეს ორი მხარე? საგუშაგოს აშენებამ რეალურად დააყენა გარკვეული საფრთხეები, რომ შესაძლოა ამას მოყოლოდეთ ცხელი კონფლიქტი და ის სრულმასშტაბიანი ომი, რაც აბსოლუტურად არის ყოველად მიუღებელი და ყველანაირი საერთაშორისო სამართლის ნორმებს ცდება, მაგრამ როდესაც ვსაუბრობთ ოს სეპარატისტებზე, როდესაც ვსაუბრობთ რუს სამხედრო ძალაზე, როდესაც ვსაუბრობთ აბსუა სეპარატისტებზე, იქ არანაირი საერთაშორისო სამართლის პრინციპები, როგორც ვიზით, არ მოქმედებს და ამიტომ საერთაშორისო სამართლის იმედზე ყოფნა ამ შემთხვევაში საკმაოდ ისეთი ნაკლებ შესაძლებელია. მოკლედ, მდგომარეობა ვითარდება შემდეგნაირად, გარკვეული რაღაც ინციდენტები იყო და ამ კონსპირაციის თეორიებზე მოგვიანებით ჩავწერ ვიდეოს. მოკლედ, მდგომარეობა ვითარდება ისე, რომ აი საგუშაგო შენდება და რაზე ვერთან ხდება ახლა ორი მხარე. ნუ ის ერთი არის ძალიან ისეთი პრიმიტიული საკამათო, არასერიოზული საკამათო, რაზეც მხარეები კამათობენ, რომ რეალურად გადმოიწია თუ არა ამ მოვლენის შემდეგ საოკუპაციო ხაზმა, სოციალურმა ოკუპაციამ გააგრძელა თუ არა რაღაც გარკვეული სოფლების მითვისება. ნუ ეს უბრალოდ ძალიან მარტივად შემოწმებადია, ამიტომაც მინდა წასვლა და შემოწმებული არის, რომ რეალურად მათ რა თქმა უნდა გააგრძელეს ეს სოციალური ოკუპაცია. უბრალოდ აქ რა არის საკამათო?
დღევანდელი მთავრობის წარმომადგენლები გიორგი გახარიას ყოფილ ჯერში ნეგასაქმეთა მინისტრს, ხოლო მოგვიანებით პერიოდში ყოფილ პრემიერ-მინისტრს ედავებიან იმას, რომ მოცემულობა შეიცვალა და დაიკარგა 107 ჰექტარი. მაგრამ რა არის გიორგი გახარიას არგუმენტი და ჩემი აზრით ამ არგუმენტს უფრო მკაფიოდ უნდა გაყოლოდა, იმიტომ რომ ადამიანი, რომელიც ამ საქმეში ეს დეტალურად შეიძლება ვერ მოახერხოს ყველა დეტალზე ინფორმატიული წვდომა, შეიძლება დააბნიოს. ანუ გიორგი გახარიას თავი არგუმენტი იყო ის, რომ მისი აღქმით ბევრად უფრო დიდი რაღაც იდოს სასწორზე, ანუ მაგალითად არა 107 ჰექტარი, არამედ მთლიანი ტყის მოცემულობა, დაახლოებით როგორც ახსენეთ 2000 ჰექტარს შეადგენს აი ამ მდებარე ტყეების ჯამური ტერიტორიული მოცემულობა, საიდანაც მათ პრეტენზია ჰქონდათ 1800 ჰექტარზე, რომ კიდევ დამატებით მოეხდინეთ ამის ოკუპაცია და მონიშნული იყო 28 ობიექტი, ერთი იყო ეს ჩორჩანამდე უნდა დაწყებული იყო ამ ყალბირუკების საფუძველზე ჩვენი ტერიტორიების საოკუპაციო ხაზის კიდევ უფრო აქეთ გადმოწევა და რეალურად გახარიას მიაჩნია, რომ აი ეს მართლზომიერი რისკი არსებობდა და მართალია დღეს დაიკარგა ეს 107 ჰექტარი, მაგრამ საუბარი იყო 1800 ჰექტარზე და რეალურად ეს საფრთხე იქნა არცილებული, იმიტომ რომ იქ მოხდა გზების გაყვანა, იქ მოხდა საგუშაგო ჩადგმა, ბევრი ადამიანის ერთდროულად თავმოყრა იმ ტერიტორიაზე, უფრო დიდი საერთაშორისო ყურადღების მიქცევაც ამ ამბის გარშემო და მოკლედ აი ამაზე არის საუბარი. მე ხარ ის დამატება მინდა რეალურად ამაზე ეს უნდა გადაწყვიტოს ქართველმა ხალხმა. ეს იყო მართლზომიერი რისკი, მართლზომიერი იმ თვალსაზრისით, რომ რეალურად როცა ვსაუბრობთ 1800 ჰექტარის შესაძლო დაკარგვაზე, აი ამაზე ეს რეაგირება რამაც შედეგად გამოიწვია 107 ჰექტარის დროებით კიდევ დაკარგვა, ჩვენ რა თქმა უნდა ეს დროებით არ არის ყველაფერი დაკარგული და აუცილებლად დაბრუნდება ჩვენი ოკუპირებული ტერიტორიები. უბრალოდ თქვით, აი ეს დროებით კიდევ 107 ჰექტარის მიმატება საოკუპაციო რეჟიმის რუსეთის იმპერიის სასარგებლოდ. გაბრაზებული ვარ და ეხლა მაინც ეს ტერმინები უნდა გამოვიყენო. ხოლო მეორე მხრივ თავრობის წარმომადგენლები დაობენ იმასთან დაკავშირებით, რომ ეს იყო საკმაოდ ზედმეტად სწრაფი და მყისიერი რეაგირება, იმიტომ რომ ჯერ მანამდე შესაძლებელი იყო სხვა ნაბიჯების გადადგმა, მაგალითად ჯერ პირველ რიგში უნდა მოხდარიყო ისე, რომ უწყებათა შორისი შეთანხმება უნდა მიღწეულიყო, სამინისტროებს შორის მეტი შეთანხმებულობა და მეტი კოორდინირება უნდა მოხდარიყო, მაგალითად საქმის უნდა ყოფილიყო იუსტიციის სამინისტრო, სუსთან რაღაც გარკვეული შეთანხმების მიღწევა უნდა მომხდარიყო და მხოლოდ გიორგი გახარიას უწყებას არ უნდა მიიღო ამასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება, საერთაშორისო ორგანიზაციების მეტი ინფორმირებულობა უნდა მომხდარიყო, მათთან მეტი კონსულტაციის გავლა უნდა მომხდარიყო, მაგალითად IOM-თან და მხოლოდ ამის შემდეგ აი ეს შედარებით რადიკალური ნაბიჯის გადადგმა, რაც გულისხმობს საოკუპაციო ხაზთან საგუშაგოს აშენებას, რასაც მოგვიანებით მოყვა, რომ გარდა იმისა, რომ აი ამ 107 ჰექტარზე საუბარი, რომელიც გამოვიდა საქართველოს ხელისუფლების ეფექტური კონტროლი, მეტნაკლებად ეფექტური კონტროლიდან, საუბარია იმაზე, რომ მოპირდაპირე მხარეს საოკუპაციო ხაზს იქით ზუსტად ჩვენი საგუშაგოს მოპირდაპირედ აშენდა ოსურუსული 5 საგუშაგო, საიდანაც 2 არის მოძრავი, ხოლო 3 ასევე სიმაღლეზე იმყოფება. ისევე როგორც ჩვენი ეგრეთ წოდებული ბლოკპოსტი, ჩვენი საგუშაგო, ქართული საგუშაგო იმყოფება ასევე სიმაღლეზე, რასაც ასევე გააჩნია სტრატეგიული მნიშვნელობა. რისი შეჯამება უნდა მოვახდინოთ აქ. ნუ რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ აღნიშნავ, მე არ ვთვლი, რომ ეს საჯაროდ განსახილველი საკითხებია დღეს. ჩვენ შეიძლება ვიმსჯელოთ 3-4 საუკუნის წინ, რამდენად სტრატეგიულად მართებული იყო კონკრეტული სამხედრო გადაწყვეტილების მიღება, იმიტომ რომ ეს სამხედრო გადაწყვეტილება, მაგრამ დღეს გამორიცხულია ამასთან დაკავშირებით 6 წლის წინ მომხდარ ამბავზე, როცა ჯერ კიდევ ჩვენი ტერიტორიული ერთეული ოკუპირებულია. ამასთან დაკავშირებით დღეს ამ ფორმატში მსჯელობა ჩემთვის ყოველდღე მიუღებელია, მაგრამ რადგან გახდა ეს საკითხები საჯარო, მაშინ ნუ ბარემ ვიმსჯელოთ კიდეც. ნუ ფაქტია, რომ ისტორიის გაყალბების მცდელობები არსებობს. როგორც აფსუა სეპარატისტების მხრიდან, ისევე ოსის სეპარატისტების მხრიდან და ნუ ქვემოთ ხა აღარ ჩამოთვლით თურქებზე და აზერბაიჯანელებზე და სომხებზე და რუსებზე, მოდით აქ არ ვესაუბროთ და ვესაუბროთ კონკრეტულად სეპარატისტების მხრიდან ისტორიის გაყალბების მცდელობაზე. ამიტომ უნდა იყოს საგანგაშო მდგომარეობა და ამიტომ უნდა იყოს ძალიან დიდი ყურადღება მიქცეული ჩვენს იმ სოფლებზე, რომლებიც რეალურად მუდმივად იმყოფებიან საფრთხის ქვეშ, როგორც საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლების მხრიდან, ასევე
ასევე ჩვენი მოსაზღვრე სახელმწიფოების მხრიდან რა უნდა გაკეთდეს. Ყოველ მიუღებელია ჩემი აზრით საგუშაგოს მოშლა, იმიტომ რომ დიდი ალბათობით ჩვენი საგუშაგოს მოშლა არც გამოიწვევს მათი მხრიდან საგუშაგოების, აი ამ 5 საგუშაგოს მოშლას, ეს ერთი რაღაც სხვა მხრივ უნდა მოხდეს მოლაპარაკებების შედგენა. უბრალოდ დიალოგი უნდა წარიმართოს ოდნავ განსხვავებულ რეჟიმში, რა რეჟიმში უნდა წარიმართოს დიალოგი ამასთან დაკავშირებით, შეგვიძლია ცალკე ვიდეო ჩავწეროთ, მაგალითად მე მიმაჩნია რომ უნდა მოხდეს რაც შეიძლება მეტი და მეტი დიალოგის წამოჭრა ამ საკითხთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ყველა ეთნიკური ოსი, რომელიც არის საქართველოს მოქალაქის სტატუსის მატარებლით უფლებამოსილი, იმიტომ რომ ისინი დაიბადნენ საქართველოს ტერიტორიაზე და ვისაც მიაჩნია რომ ჩვენ უბრალოდ ჩვენი ოსი და აბსოლუტურად სეპარატისტები უნდა გავყავართ ქვეყნიდან, ის არ მსჯელობს სწორად, იმიტომ რომ ისინი დაიბადნენ საქართველოს ტერიტორიაზე, მართალია ოკუპირებულ ტერიტორიაზე და მართალია ისინი არიან მათი დიდი ნაწილი სეპარატისტულად განწყობილი, თუმცა ისინი დაიბადნენ საქართველოს ტერიტორიაზე, შესაბამისად მათ აქვს საქართველოს მოქალაქის სტატუსის ტარების უფლებაში და მისაც ისინი არც უნდა გავყაროთ, მაგრამ უნდა მოხდეს მათთან დაჯდომა და დიალოგი. გარდა ამისა, ყველა მათგანი არ არის სეპარატისტულად განწყობილი და რეალურად უბრალოდ საჭიროა მათთვის სწორი პირობების შექმნა, თორემ სასაცილოა ხო იმაზე საუბარი, რომ მოკლედ დღეისათვის სულ ის იყო. კომენტარებში დამიტოვეთ თქვენი აზრი, თქვენ რას ფიქრობთ ამ საკითხთან დაკავშირებით, შეგვიძლია კომენტარებში გავაგზავნოთ ამასთან დაკავშირებით დიალოგი, როგორც ვაკეთებთ ხოლმე. ან შეგვიძლია ჩემთავაზოთ თქვენთვის უფრო რა ნაწილია საინტერესო. მე გავაგზავნეთ ამაზე ბევრ საუბარს, უბრალოდ მინდა რომ ზუსტად გავყვეთ თქვენს ინტერესებს, რომ თქვენთვის კონკრეტულად რა არის საინტერესო, იმ ნაწილზე გავამახვილო უფრო დიდი ყურადღება, რომ არ გამომრჩეს ამ კონკრეტულ საკითხზე საუბარი.